საქართველოს საბჭოთა კოციალისტური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის ამხანა ირაკლი ღარიბაშვილის ბრძანებულებით თანამდებობიდან გაათავისუფლეს ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი კოციალისტური შრომის გმირი ეკატერინე საჩხერის ასული დიკარაძე. ეს ხომ კრიტინა, ჩვენი კრიტინა. ბრძანებულებაში შეცდომა არ შეიძლება იყოს. დიკარაძე ეკატერინე საჩხერის ასული, ყოჩახ კრიტინა, ასე პატარა და უკვე კოციალისტური შრომის გმირი. პრემიერ მაგამიშვა გულზე დარდმაც ამიშვა თორემა პრემიერის მოხსნილი არ გაიშვა ჩემი კაბინეტიდან უმოწყალოდ გამაგდეს ბიძოს ყმაში ნამყოფი ხალხის ყმაში ჩამაგდეს წავალდელი დელი დელი დელა წავალდელი დელი დელი დელა წავალდელი დელი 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 დელა აბარდები დელი დელი დელა ჩავარდები დელი დელი დელა სამარდები დელი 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 დელა ტანტისტობა მომბეზრდა მინისტრობა ვიცამე კბილის ბურღვა გადავდე დვინის ბურღვა ვისავლე ბოღმას არ ვიშევარჩენ მიზნები მაქვს კრიალა მალე მოსრიალდება ვინც მე მომასრიალა ხმელი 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 ხმელა მაშინ მომარი გრიგობით ხმელა აბადელი დელი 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 დელა ჰო აბადელი დელი დელი დელა აბადელი დელი დელი დელა აბადელი დელი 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 დელა ჰო ირაკლი ეს თქვენ მომხსენით ეკა მე არ ვიცი ვინ მომხსენი ეკა თეა ვახტანგი ნათია არა უშავს კვენც მოხსნი. მეც? როდის? დღეს? არა. ხვალ? არა. მაშ როდის კრიტინა? ზეგ. ზეგ გეტყვით როდის. კრიტინა. კრიტინა.